გამარჯობა. მართვის მოწმობა თუ შეიძლება. რა თქმა უნდა. პირადობის მოწმობა არ გაქვს? არა, სიჩქარეში დამავიწყდა. გთხოვთ, მანქანასთან წამობრძანდით. Bizim ev yakın ya. ჩვენი სახლი შორს არ არის. უბრალოდ სეირნობდით. Oluyor böyle şeyler. პირადობა სახლში დარჩა და დაიბნა. Ne oldu şey mi var? Bir ასეთი რამ ხდება ხოლმე. რა მოხდა? რამე პრობლემაა, ძმაო? საბუთებს რატომ ამოწმებთ? Belli kasabada. ამ ქალაქიდან ვართ. კარგი, ასიე, ახლავე ზაფერს დაურეკეთ. ეს ტიპი ვინ არის? ილიას ავჯი, მოტოციკლით მოვიდა. რაზე მელაპარაკებით? გამიშვით? ღმერთო ჩემო, რატომ გაგოჩერეთ? დაუჯერებელია. ღმერთო ჩემო. 42-30-dan 42-30 ვიძახებთ ცენტრს, ასიე ვიპოვეთ. ილიას ავჯისთან ერთად დავიჭირეთ. მოტოციკლით სეირნობდნენ. ჯანდაბა, ვინ ხარ? ვინ ხარ, რომ 48 საათი ჩემი და შენთან იყო? გამიშვი. ვერ გადამირჩევი. რა შენი საქმეა? რა შენი საქმეა? შეეშვი, უდანაშაულოა. გადი აქედან, შენი ჯერის დადგება. ნუ ერევი, გაიწიე. მითხრას რა უნდა? უფლება არ გაქვს შენი მდგომარეობით ისარგებლო და უდანაშაულო ადამიანს ემო. რას იზამ? რას იზამ? სასამართლოში გიჩივლებ. სასამართლოში არა? ჯანდაბა, თუ ასეა, გულს მაინც მოვიოხებ და სიფას გაგიერთიანებ. ცხოველი ხარ, ცხოველი. ნამდვილი ცხოველი. რა მოხდა? დიდება უფალს გიპოვე. სად იპოვეთ? მარ მოიტაცა? ის არის? პასუხისგებაში მიეცით. იმ ნაძირალას მშობლები გამოიძახეთ, რადგან ჩემი და მოიტაცა, ვალი უნდა აღასრულოს. რაზე ლაპარაკობ? რა ვალი უნდა აღასრულოს? სისულელეს ნუ ამბობ. გამიშვი. პასუხს აგებთ. გაჩუმდი, გაჩუმდი. ღამე ამ ბიჭთან გაატარე? შვილო, ნუ თუ მთელი ღამე სად იყავი? მთელი ღამე სად დაიკარგე? დედა, ჩვენ შორის არაფერი მომხდარა. ღამე ჩემი მეგობრის სახლში გავატარე. იმ სახლის მე პატრონია. საერთო მეგობარი გვყავს. გთხოვთ, ბიჭს თავი დაანებეთ. რა საშინელებაა? გაჩუმდი! გაჩუმდი! ამ ნაძირალას მთელ განყოფილებაში ფეხით ვათრევ, ისე რომ კვალიც არ დარჩეს. გამოიძახეთ, გამოიძახეთ ამ ნაძირალას ოჯახი. ძმაო, ძმაო მომისმინე, ერთმანეთს თითქმის არ ვიცნობთ. ჩვენ შორის არაფერი მომხდარა. საერთო მეგობრები გვყავს, გეფიცები? დამიჯერე, მოწყენილი ვიყავი და სასეირნოდ გამოვედი. ღამე მეგობართან დავრჩი. გემუდარებით გაუშვით, ნუ მარცხვენთ. გაჩუმდი! გაჩუმდი! ისედაც ყველასთან შეგვარცხვინე. ეს ცოტაა? არ გყოფნის? საკმარისია ძმაო, საკმარისი, ჯანდაბა გაიწიე. ზაფერ მოიცა, გემუდარები. დაო პასუხი უნდა აგოს იმის გამო, რომ მთელი ღამე გარეთ დაეთრეოდი. რას ამბობ, ვინ დაეთრეოდა? ჯანდაბა მოკლავ. მოიცა ზაფერ, მოიცა, მოკლავ. მოიცა ზაფერ, მოიცა დამშვიდი. რა ხდება? კომისარო, ზაფერ მოიცა მეთქი. აუცილებლად გაგიშვემენ სამსახურიდან. გაჩვენებ როგორ უნდა უდანაშაულო ადამიანების ცემა. ამ ქვეყანაში კანონი არსებობს. ცხოველი ხარ. კამერაში წაიყვანეთ. ცოტა დამშვიდეს. Görüyorsun değil mi? ხედავ? დამშვიდი ილიას ავჯი. Ne kadar აქ რამდენი ხანი უნდა ვიყო? წამოდი. იგივეს თუ გაიმეორებ, აქედან არასდროს გაგიშვებ. წადი. Geç. Bakın. მომისმინეთ. Üzerinize ვალდებულია გოგო ცოლად შეერთოს. იმ ნაძირალას არ შეუძლია ჩემ დასთან ღამე გაატაროს და შემდეგ მიატოვოს. ზაფერ, უკანასკნელად გაფრთხილებ, გაჩუმდი. ყველაფერს გავაკეთებთ, რაც საჭიროა. ბიჭი გაუშვით. თუ ერთმანეთი უყვართ, ხელს არ შეუშლით. პირიქით, გაგვიხარდება. მომისმინეთ, არავინ მიყვარს. ღამე ერთად არ გაგვიტარებია. სულ ტყუილად. ილიას, შვილო, ნერვიულობისგან კინაღა მოვკვდი. რა ხდება? ეს გოგო ვინ არის? რა გიქნეს, შვილო? გოგომ მახე დაგიგო, არა? თაღლითები. ფათმა. გაჩუმდი. Ne tuzağı hanım ya, ne tuzağı. რა მახე, ქალბატონო, რა მახე? მართლა დაუჯერებელია. საკმარისია. რამდენჯერ გითხრათ, ჩვენ შორის არაფერი მომხდარა. მოწყენილი ვიყავი. ამიტომ ღამე მეგობართან დავრჩი. ეს კი დილით მოვიდა. სახლამდე მიყვანა ვთხოვე. სხვა არაფერი ყოფილა. როგორ არ გესმით? Beni kurtarmak için mi yoksa yüzümü ჩემ დაცვას ცდილობს თუ ჩემი ნახვა აღარ უნდა? Şeytan diyor yap. ძალიან მინდა ვთქვა, რომ ამ ჭკუის კოლოფთან ვიწექი, რათა სახლში წავიყვანო. Doğru söylüyor. სიმართლეს ამბობს. Aramızda bir ჩვენ şey შორის არაფერი მომხდარა olamaz. და ვერც მოხდებოდა. Ben de yedim. რა თქმა უნდა, დავიჯერე. Olmaz demek ki olacak. საკმარისი არ არის, თქვა არაფერი მომხდარაო. არა? გაჩომდით. Durum açıkça ortada. ყველაფერი გასაგებია. Arkadaşlar ოჯახმა ინერვიულა, რადგან ქალბატონი ასიე დაიკარგა. Hanım kayboldu diye. İkisi ზრდასრული ადამიანები არიან. Aralarında რა მოხდა მათ შორის? Geceyi ღამე ერთად გაატარეს თუ არა? რა ურთიერთობა აქვთ? İlişkilerinin ma- კანონის მიხედვით ამას მნიშვნელობა არ აქვს. Kanun nezdinde bir anlam ასე რომ წაიყვანეთ თქვენი შვილები და სახლებში დაბრუნდით. Zafer, ზაფერ, siz burada kalacaksınız. დარჩი. ავადმყოფები ხართ? Devletin უფლება არ გაქვთ პოლიციის განყოფილებაში, ასე მოიქცეთ. Bana bak. დაიმახსოვრეთ. ბიჭმა თუ გიჩივლათ, ჩემთან არ მოხვიდეთ. Lan size. Ya სამსახურიდან გაგაგდებენ. ტვინი საერთოდ არ გაქვთ? ვინმემ თუ გაიგო. Olay duyulursa გაგვანადგურებენ. ცხვრის ფარა. რამეს თუ კიდევ გავიგებ, ბიჭს თავს თუ მოაბეზრებთ, დაგახრჩობთ. დაიმახსოვრეთ, საკუთარი ხელით მოვაწერ ხელს თქვენი გათავისუფლების ბრძანებას და პოლიციიდან გაგაგდებთ. Gebertirim. გასაგებია თქვენთვის? გასაგებია? სამუდამოდ. Polislikten attırırım. Anladın mı? დაკარგავთ სამსახურს. როგორც გვიბრძანეთ, კომისარო. დასჯილები ხართ. 10 დღე სამსახურში არ მოხვიდეთ. გეუბნებოდით, რომ ვიღაც ტიპთან ერთად გამოჩნდება მეთქი. თქვენ კი არ მიჯერებდით. არ მიჯერებდით.